მომეთი ასეთი რა თუ შეიძლება. აქ პირველიდან იყო ლექსი სიტყვა ვით სიტყვა. აქ ყველა სიტყვის მეუფეა თანაც ტყვეარი. ყველა კაი ხმას წელზე ლექსი ხმალივით ერთყა და გულზე ლექსის დაღიაჩნდა ვით ნატყვეარი. ქართულმა სულმა აქ ოდითგან იხმლო იმშვილდა. ქავციხის ლიბო არ დაშლილა, არ გამომპალა. აქ დღესაც ისმის მადლიანი ლოცვა ღვთისმშვილთა ხმობენ ლაშარი, იახსარი, ბერი კოპალა. აქ ყოველივე მიგემნია, ტკბილი თუ მწუთხე. გულზე ლექსების მუთნეული გამდევს ხნულებად. ყოფილვარ ბევრგან, მაგრამ ქვეყნად არც ერთი კუთხე. ჩემი სულისთვის უფრო ახლო არ მეგულება. ჩემი სამზეო, საიქიო, შავხევ სულეთი. აკლდამა ჩემთა ოცნებათა, შავხევ სულეთი.